როცა მშობლებმა გაიგო როგორ მე კარგად ვიღებ ფოტოსურათებს, აღმოჩნდა რომ მე ნიჭი მაქვს. დამოკიდებულია რა კადრს ხედავ. ისეთი მომენტი რომ ემოციებს გვიძავს. მე ასეთი გრძნობა მაქვს, რომ მე უბრალოდ არ მინდა გავუშვა წარსული. არ მინდა ვუყურო, როგორ ყველაფერი ისე ქვიშივით ინგრევა. ალბათ ვინმეს ახსოვს ან იცის ბიჭი, რომელიც იდგება ტბასთან, სულ მარტო და თევზაობს, სულ მარტო და აღარავინ. აი ის გახდა აუტიზმის სიმბოლო და.